ასეთი და ასე რომ ახლა მომიწია, ანუ გამოწერა ზომის გამო რა და რა ვიცი, არა უშავს, ამას ალბათ უფრო გრილამიჩში ჩავიცმევ, ან თუ წავალ დასასვენებლად ხან ჩვენთან არის ისეთი საქართველოში ტერიტორიები, რომ ვთქვათ დღისი ძალიან ცხელა და ღამე ძალიან ცივა რა, ანუ დასავლეთშიც არის ხოლმე კახეთის ხან ცივა ღამე, ნუ მოკლედ და ასე რომ შეიძლება თანაც წავიღო, კი ძერკლავიანია, მაგრამ ძალიან თხელია და აი ასეთი ზედა აქვს თეთრი, აი ასეთი ყავის ჭიქით, ასეთი ხელებით, აი ასეთი დაჭერი არის, რაღაცა ძალიან სასიამოვნო. აი ასეთი გული მე რომ მიყვარს. აი ასე, ასეთი ჭიქით, ყავის ჭიქით, რო დილით ადგეთ და ეს სასიამოვნოდ და ესეთი დაბლა ვარდისფერი და ხავერდოვანი რაღაც ისეთი ნაჭერია და აი ასეთი შარვალი. გრძელი არის, ახლა არ ვიცი აქ როგორ გამოჩნდება, მაგრამ ნუ მოკლედ ასეთი რეზინით და ასეთი ესეც ბევრი ყავის ჭიქებით. აი ასეთი, აი ასე რო გაჩვენოთ, ხო, აი ასე შემიძლია გაჩვენოთ. აი ასე. და ესე დილით რო ყავის ჭიქით რო გამოხვალთ, ესე ესეთ ლამაზ პიჟამოში და თან თავს რო იწონებთ და თან რო სელფებს იღებთ და თან, რა ვიცი, მე ესე ვაკეთებ ყოველ შემთხვევაში და ვისაც სურვილი აქვს, შეგიძლიათ მიმართოთ ამ ხერხს. ალბათ ბევრი აკეთებს, გოგოები ძალიან ბევრი ყავის ჭიქებით და დილით ისა კარგ ამინდში რო გაიღვიძებ თან და კარგ ხასიათზე რო ხარ, ან თუ არა ხარ, გინდა რომ საქმე რა ქვია, კარგ ხასიათზე დადგე მოკლედ. ეხა ვსო, ბოლო ჩემი სათვალის დრო დადგა, ავსწრაფდები ცოტა სწრაფად რომ მოვასწრო და ჩავეტიეთ ვიდეოში. ასეთი, აი ასეთ ყუთით მოვიდა, სხვათა შორის სხვები რატომღაც არ მომივიდა ყუთით. რა ვიცი. და ასეთ იმაში დევს, უი, მე ძალიან მაინტერესებს. აბა ვაუ! როგორი ეს არის, რა ქვია?